მოგესალმებით, ეს არის მე-15 გაკვეთილი ფართში. ამ გაკვეთილში მინდა განახოთ, როგორ შეიძლება არსებულ დეტალზე შემოვაკრათ ფურცელი. მნიშვნელობა არ აქვს, ფოლადის ფურცელი იქნება თუ სხვა ნებისმიერი მასალის. მაგალითად, გავაკეთოთ რაღაცა ნებისმიერი დეტალი. გავაკეთოთ წრე. Milimetre davuşat. Gari gidiyle o sana zaten yani. Hakikaten ama ucuz segmenti. Escape it now diyor. Es adriga solid. Es argam zonda. Ar arı damlı yamaz. Tamam sonra. Eskide daha bat. Horizonze. Bir batalım. Daha sonra koyla peri. Gavu getot millakis formiz. Gavu getot kat formuz da atiyen. Ese firam. Eh laud getot es. Kav kuritot. Nişanlıba ara krogori raikneva. Ეს ნახროთი მოგცემს ძალიან საინტერესო რაღაცას. Მაგალითად 15 იყოს. Და ვთქვათ 25. სარკისებულოთ, გავხედოთ. კი ბატონო. Გვაქვს აი ესეთი ჯიგარი. რომელზედაც ჩვენ გვინდა შემოვაკრათ. Ay akşam o kadar pola diz pürseli. Bir o bitat pola diz pürseli. Şey gülle spara mı pürseli yoz. Ve şimdi gayem akşam o kadar pürsels. Pürsels de gavak etep çoğun gaşlas. O şimdi ki pola diz pizrizga ise pürslizga nam o icras. Magal kat tel zeda pir zeda idos da am o icras da. Kiti am o icras da magasara karse bitim nişanlı besik neba. Programuri çarxı kvad frezit, saprezo programuri çarxı, plazmuri çarxı, lazeruri çarxı, maga sara atmışlar bu. Ekhla çoğum çirde bu eseti rağatsam. Da otu bit ager, tele detali ruva zeriya, da ayam jigars. Join diyari inglis rot, avizireni yari rusul atra. Es şemotre ulima kes akar aris, adre gana khetro gokhte bayam evi şemotre va. Mi utitep zeda pirs, da mi utsem toke es. Ay, uiteli გამოჩნდა. შემდეგ ფეს ჩამოვშლით. აი ეს ეს არის ეს ყვითელი, რომელიც გავაერთიანეთ. დავაწევით პრიზმას მარჯვენა ღილაკი და ჩავაქრეთ. ანუ ჩვენ ფაქტიურად დავხშა მხოლოდ ეს. ეს გაერთიანებული, ეს join დიდი ბლებიდობა რო არის რა. ეხლა აი ამას უნდა შემოვაკრათ ჩვენ ის ფურცელი, რომელსაც შემდეგ გავშლით. Ანუ ჩვენ ვართ ეხლა ფარტში, სადაც კეთდება დეტალები. აქ ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. ამიტომ ჩვენ უნდა გადავიდეთ სხვა მოდულში. Მე ადრე გითხარით კიდევაც, რომ დელტას აქვს ძალიან ამას აქვს ძალიან ბევრი მოდულები ამ პროგრამას და გადავდივართ ერთ-ერთ მოდულში. ჩვენ გვჭირდება ახლა Aerospace Sheet Metal Desink. აი ეს არის ძალიან საინტერესო მოდული. გადმოვედით ამ მოდულში. ახლა ჩვენ უნდა დავაწყოთ აი ამას. Ეს არის ის ნიშანი, რომელიც გვაძლევს ჩვენ საშუალებას ავირჩიოთ იმ სისქის ფურცელი, რა სისქის ფურცელი ჩვენ გვინდა შემოვაკლოთ, შემოვაკრათ. ამ შემთხვევაში გვიწერია 2 მმ, ნუ კი ბატონო, იყოს 2 მმ, თქვენებად 1 მმ, ჰა 1 მმ მივცეთ, რომ ვითომ რაღაცა შევცვალეთ რა. 1 მმ მივცეთ, შემდეგ აი ეს პატარა ბუმერანგს რო წააგავს, დავაწყობთ ამას, მოვნიშნავთ ზედაპირს, რა გვინდა. Და აი გაშალა. დავაწყობთ, ოკეი. შემდეგ ეს არის ჩამქრალი და უნდა ავანთოთ. ეს ჩავაქროთ. ანუ ეს აბიძინენია რაც არის, ეს ჩავაქროთ და ეს ავანთოთ. უკავშოთ ის იყო ყვითელი, ეს არის სხვა ფერი. ეხლა აი აქ არის განშლის ნიშანი რა. ამას რომ დავაწყობთ, გაიშლება. აი გაიშალა.
ეს არის ძალიან კარგი რაღაცა, რომ შეგვიძლია შემდეგ ეს ამოჭროს, სადაც გვეცოდინება, რომ იმას რომ შემოიკრება, შემოიკრება ისე როგორც საჭირო არის. ვნახავთ მოღრუს და ვნახავთ გაშლილს. კი ბატონო. ძალიან მარტივი რამე არის და ძალიან საჭირო რამეა. ეხლა კიდე ერთი საინტერესო რაღაცა. გუშინ თხოვა მეგობარმა, რომ იგივე განშლის გაკეთება უნდა და სპირალზე, რაც ძალიან საინტერესო იყო, ეს არასოდეს არ გამიკეთებია და ძალიან დამაინტერესა და მინდა რომ განახოთ როგორ ხდება სპირალზე განშლის გაკეთება. გადავიდეთ ძალიან ფართში, ეს ფართი წინასწარ მომამზადე, რომ მერე ჭედავს ხოლმე ეს კომპიუტერი და ეს ბულღავს. ამიტომ გადავიდეთ აქ, ოღონდ ჯერ გადავიდეთ პროექციროვანია დეტალი, დავბრუნდეთ ჩვენ იმ ადგილას, სადაც კეთდება დეტალები. შევდივართ სკეჩში. ავიღოთ ხაზი, არ ვიცი ნებისმიერი, 250 მმ-ის. გამოვიტანოთ წერტილი. დავაბოთ ცენტრზე. იყოს თქვა 50, ეს იქნება რადიუსი, ესე იგი დიაბეტში გამოდის 100. შემდეგ გავაკეთოთ ზამბარა. აქ არის ზამბარა, ესეც შემოთრეულია, აქ არ, ამაში არ არის. დავაწოდეთ ზამბარას. შემდეგ მიუთითებთ წერტილს და მიუთითებთ ხაზს, რის გარშემოც უნდა დატრიალდეს. ეს არის ბიჯი, ანუ რა ბიჯით უნდა იყოს. გავაკეთოთ თქვა 100-იანი ბიჯით. შევხედოთ რა სიზოს. და მოუმატოთ სიგრძე. 100-იანი ბიჯი არის ძალიან პატარა. ჩვენ 100-იანი ბიჯის გავაკეთოთ და შემდეგ განშლა მოვინდომოთ, ის აუცილებლად ერთმანეთზე დაედება და არ ივარგებს. ამიტომ ბიჯი შევცვალოთ, გავაკეთოთ 300-იანი ბიჯი. უბრალოდ მოუმატოთ ამ ჯიგარს. და გავაკეთოთ 100-იანი, ხო? თქვათ იყოს ესე. კი ბატონო. შემდეგ გამოგვაქვს ჩვენ სიბწე. დავაწყობთ ამას. დავაწყობთ სიბწეს და წერტილს. ოკეი. დავაწყობთ შემდეგ სიბწეს და პასტა ფურცელი. გავაკეთოთ შემდეგ ოთხკუთხედი. მაგალითად ესეთი ტიპის ოთხკუთხედი. ეს იქნება ფურცელი, რომელიც შემოიკრება და გახდება სპირალი. შემოიკრება კი არა, ეს სპირალის ფურცელი იქნება რა. დავაბოთ ამაზე. მივცეთ რაღაცა სიგრძე. მივცეთ მილიმეტრი. და დავცენტროთ ამ წერტილთან. 0.5 მილიმეტრი. კი ბატონო. მივცეთ კიდე სიგანე. თქვათ იყოს 30 მილიმეტრი. ეხლა გავაყოლოთ და აუცილებლად უნდა მიუთითოთ აი ეს შუაში направление размера და შემდეგ მოვნიშნოთ ეს, რომ შეიცვალოს. აი დაიწყო სპირალი. ჩვენ შეგვიძლია ეხლა ამას მოუმატოთ და თქვათ 150-მდე აუწიოთ და ესეთ რამეს გააკეთებს. რახან სიმაღლე გვაქვს ჩვენ 150, აი ამ ხაზის სიმაღლე გვაქვს 150. ესეც შეგვიძლია ესე გავაკეთოთ და აი სპირალის მაგვარი ჯიგარი გააკეთა რა. ეხლა ჩვენ გვინდა ამისი განშლის გაკეთება, ხო? მოგეწყობთ. ანუ ორ დეში სიბრტყეზე როგორი იქნება ეს ჯიგარი, როგორი უნდა ამოიჭრას, რომ შემდეგ მოგუნვისას ჩვენ მივიღოთ აი ესეთი ფორმა რომ მივიღოთ. ანუ შესაბამისად ვაკეთებთ იგივეს, რაც გავაკეთეთ თავიდან. იმ დეტალზე ჯოინდი ვატაკოთ. კი ბატონო. ეხლა ეს ჩავაქროთ. ჩაქრა. ასე ბატონო. გადავიდეთ ეხლა. ენახეთ რამდენი პროგრამები არის და რაღაცეები. Aerospace, Sheet Metal, Desink. კი ბატონო, გადმოვედით აქ. ეხლა როგორც წეღან გავაკეთეთ. მივცეთ სისქე, იყოს 1 მმ. შემდეგ ვიღებთ აი ამ ჯიგარს. მოვნიშნავთ. ოკეი, გვანახა, განშილი გვანახა. დავაწყობთ, ოკეი. შემდეგ ამას ჩავაქროთ. ამას ავანდებთ. ეს. და ეხლა შეგვიძლია გავშალოთ. აი
Ay gaşlılı ikne ama eset. Ama şevçalı bici. Saması yani gerek. Bak yıkos orası yani dikit. Razgıkos. Ay ufurda amur kolda. Dayı griha. Kat kat rada uketsat. Ay fıtiyar. İde şevçalı bici. Hava getat. Asiyani bici tmandaritat. Asiyan sara getat. Asosiyani gavo getat. Asosiyani armustons. Asosiyani atiyani. Atses armustons. Ne bu ne kadar gubraz da. Asosiyani. Asosiyani mu yedona. Kavşalet. Ախլա էսեթի ռաղացա գավոգետով չերը ուպվո կարգատ չանդես ուելա պերեին։ Այս առա, այս առա, դեմ ուծվոլ է, այս շիոցոլուտ, կվատ, գավոգետով էսեթի ռամ է։ Çevriyoruz. Bakın zaten otuzları olursa. Ve akıdana çevriyoruz. Soda. Agarita tutma demeyi mesela. Bu nokta da mı? Zayı griha. Bir de şey güzülüyor, şöpüyot. Kavogatı tuzlu atın 50 metre. Morgual. Ano, si morgual je ama şeyin akşuna, zaten sana intereso. Bu şiro gavo ki teyma si morgual je ar şeyin akşuna da, o zaten da bıçır. Peki zomu bir de gavo dinare, spadosu bana ayırat gavo desi. Որ չէ, դղեմանդրի չույնի գոգոցիլի դամ թորը բուլյա։